هغه ورته کوم پاتاره به خلاص کوچنی حضرت کابه خاطر زوکلبا ته دریس را څنګه ته وشته به ایس اریس ایس خاطر ته مونږ نه کاچو سپری کی ټوله ته ته داوت کت او خاو داوې ما ګوتا ته ته داوت کی ته تر اچا را سره وات کی دیس چونی اخر کاس دو پیچالا خلاص فیسبوک ایس تاسو په جاشه به پکلبا دیس چونی پیزي ګورا داسه سوري نه داس به ورځ لري به ورته ویدره ایسینی ویس پاتینه داسه داتا مخته اگران چه ناوی مغود خما خما هره هاد که هتیس خما مغود دو میوه جره هزه سرگان میوه دیس ადამიანებს ყველას მოგეშინიათ ხალხო რომ მაგალითად მამებს მოგიხსნიათ სამსახურიდან შვილებს გამოგვიძევებენ ინსტიტუტიდან თავარია ერთად დავდგეთ და ყველა ერთმანეთს ხარში ამოვდგეთ ამით შეგვიძლია ჩვენ საქართველოს მოუპოვოთ თავისუფლება და ისეთი საქართველო გახდეს რომელთაც ხალხი იამაყებს ყველა შეგვაძლია მართლა ამ ხრი პასიურობ და ასე ვთქვათ მაგრამ დღეს ყველანი ერთად გავარ და საქართველოს გვერდდება ყველა დიდ ქალაქში არის მსვლელობები, აქციები, ახალგაზრდა ფოთები და ფოთიც მათ უერთდება და ჩვენ გვინდა მათ უთხრათ, რომ მათ გვერდზე ვართ. არ დავიხევთ უკანა ყველა ყოველთვის ყველაფერში თავი ხმარ.